იტალიური საკრუიზო კომპანია კოსტა კრუიზები, რომელიც 1948 წლიდან ოპერირებს მსოფლიო ბაზარზე, საქართველოს ბაზარზე შემოდის. როგორც კომპანიაში BMG-ს განუცხადეს, 75 წლის საკრუიზო კომპანია ამიერკავკასიაში დამკვიდრებას საქართველოდან იწყებს და ადგილობრივ ტურისტულ კომპანიებს საკუთარ შეთავაზებებს 8 ივნის სასტუმროს სუის ოტელში გააცნობს. კოსტა კრუიზებს ამჟამად 9 ლაინერი ჰყავს, რომლებიც ტურისტულ მარშრუტებს სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის ხმელთაშუა ზღვაში, ჩრდილოეთ ევროპაში, კარიბის ზღვაში, ჩრდილოეთ ცენტრალურ და სამხრეთ ამერიკაში, გაერთიანებულ საამიროებსა და შორ აღმოსავლეთ შეასრულებს. 8 ივნისის ღონისძიებას კოსტა კრუიზების ადგილობრივი პარტნიორი ანა კირკიტაძე, კომპანია კრუიზერის დირექტორი, ასევე კოსტა კრუიზების გაყიდვების დირექტორი ალესანდრო ბოტარო და ამიერკავკასიის რეგიონის ხელმძღვანელი ომარ დელეპიანე დაესწრებიან. Retail Association-ში აცხადებენ, რომ სადისტრიბუციო კომპანიებსა და სავაჭრო ქსელებს შორის ურთიერთობა დამატებით რეგულირებას არ საჭიროებს. როგორც ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე BMG-ს განუცხადა, retail ბაზარი საკმაოდ დივერსიფიცირებულია და დისტრიბუტორებს აქვთ საშუალება იმ სავაჭრო ქსელთან გააფორმონ ხელშეკრულება, რომელიც მათ მისაღებ პირობებს შესთავაზებს. გიორგი ხაბაშვილის თქმით, ბიზნეს სუბიექტებს შორის არსებულ ურთიერთობებს სამოქალაქო კოდექსი უკვე არეგულირებს და ბაზრისთვის რაიმე დამატებითი რეგულაციების შემოღება მიზანს შეწონილი არ იქნება. რაც შეეხება სავაჭრო ქსელების მხრიდან დისტრიბუტორებისთვის დაწესებულ გადასახადებს, ასოციაციაში აცხადებენ, რომ აქამდე რაიმე ერთიანი მიდგომა არ არსებობს და საკითხი მხარეებს შორის შეთანხმების შედეგად წყდება. ცნობისთვის, სადისტრიბუციო კომპანიები მთავრობას სამართლიანი ვაჭრობის შესახებ კანონ პროექტის დღის წესრიგში დაბრუნებას თხოვენ. კომპანიებში აცხადებენ, რომ წლიდან წლამდე სავაჭრო ქსელების მხრიდან პროდუქციის განთავსებაზე და რეალიზაციაზე დაწესებული მოთხოვნები და გადასახადები მზარდია, რაც ბიზნეს მძიმე ტვირთად აწყობა. მეთხილე ფერმერთა კავშირის აღმასრულებელი დირექტორი აცხადებს, რომ რეგიონში თხილის სეზონისთვის მზადება დაწყებულია. ოთარ შეროზია წელს მთავარ გამოწვევად ფაროსანას ასახელებს. ამასთან, მისი თქმით, პრობლემაა მუშახელიც. როგორც ის აღნიშნავს, თხილის შემგროვებლების ნაწილმა ქვეყანა დატოვა. BMG-ს კითხვაზე მუშახელის დეფიციტის მიზეზი დაბალი ანაზღაურება ხუმარ არის, ოთარ შეროზიამ აღნიშნა, რომ ხელფასი მაღალი აქვთ. იმდენად მაღალი, რომ შარშან თურქეთში სამუშაოდ არ წავიდნენ. Социальный кафе Социуми, რომელიც ბათუმში ჯორდანიას 4 ნომერში მიმდინარე წლის თებერვალში გაიხსნა, 24 მაისს ბათუმში გამართულ მეწარმე ქალთა ბიზნეს ფორუმზე გამოიმარჯვა. როგორც სოციალური საწარმოს თანადამფუძნებელი ეკატერინე თარგამაძე BMG TV-ის გადაცემა საქმიან დილაში აცხადებს, სოციალური საწარმოსთვის ძალიან მცირე რაოდენობითაა საგრანტო პროგრამები, რომელიც მათ განვითარებაში დაეხმარებათ. აქედან გამომდინარე, აღნიშნულ პროგრამაში მონაწილეობა მათთვის მნიშვნელოვანი შესაძლებლობა იყო. საქმე ის არის, რომ აჭარის სამრეწველო პალატის ორგანიზებით ქალ ბიზნესმენთა ფორუმი ყოველწლიურად იმართება. ფორუმის ფარგლებში სხვადასხვა ნომინაციაში რამდენიმე კანდიდატი შეირჩა, რომელთა შორის სოციალური კაფე Социумიც ნომინაციაში მეტი სოციალური პასუხისმგებლობა ბიზნესში მოხდა. სოციალური კაფეს თანადამფუძნებლის ინფორმაციით, სივრცე ფაქტობრივად იანვრიდან ამოქმედდა და ის კაფეს სამუშაო და საგამოფენო სივრცეებს აერთიანებს, სადაც წარმოებული პროდუქციის გამოფენა გაყიდვა მიმდინარეობს. თარგამაძის განმარტებით, ქვეყანაში სოციალური საწარმოებისთვის დამხმარე სახელმწიფო პროგრამები არ არის. ამასთან, დონორების მხრიდან სოციალურ საწარმოებზე საკმაოდ შეზღუდული რაოდენობაა პროექტების.